Ну кино сацасули წინ ეგრე წინ რა რა წევიდო წევიდო მე წევიდო აბა აგი მე შოკი მე წევიდოდიო მე რა სარვიზა არა ვიო დაკრაი აუ აქეთ გამეშალა აი ამოდი წევიდე გადი სადა გადი ამიტო Ati, color da obiju. Color genia. Reichi, obiju. Auch. Thank you.
გიაც მე საუკასაში ყველგანა გიაც აკაც მე ვარი კაცო ენაცვალი ბათქი აფერი არ უჭის ძმა. ბათქი აბა შენიც გაბრაზდი. ე ბათქი შენ გულეხსა. ბათქი დამანახე შენი. უთური ზალები. ბათქი. დატო, იგი ყოლა ის თქვენდა დატოს გადა ყოლა. დავაი მიდი. და. იგი მომე. აი აი. აღო პირი, აი ბიჭი. რა საღო. ახა ბეცაში და დაგვიწესებოდი ბეც. იგი დაუშავა. შენია. ოკლე. ევი რა. აი ბიჭი ხანიკა. საღო გელო. აი რა. აგიცი დავარქნა და ჯარინა არონიანი გამოვიდა ეს სტადიონი რომ ხედავთ, იქა
ბატკი მიდი გაბრაზდე რაკნა ჩემი აუნო და ბატკია რა რაკნა ვეხედა გაჭედა აი დებილი ხარ შე აზმი კეთებია რა აბი გადმე რა ჯარიმა ფექს დაკვაბიჯო ჯარიმა აი კონტაქტზე მომ ისე ვეშებოთ, ციკეთეს, ახლა ის ახლა თაფაში ვიტიზა.
აი ხან ოკეი აი ზიდაკ აუ აი რაუნდა გააჩერა მაგრამ დო გამოი ზიდაკ აჯიტონე დაგეტაგე ეს ბიჭო 22-ია, 22. მე მოდრიალდი და ის. Hey,
ზარა Hey!
ვარ. აშა, თუ ვარ. მოდი. მოდი. No.
Thank you.
Come on.
Thank you.
Ну, я не хочу.
Thank you.
აგუსტული Thank you.